მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძევარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ადიგენში სოფელ აბასთუმნის სკოლაში პედაგოგები დირექტორის მხრიდან ზეწოლაზე საუბრობენ და მათ ნაწილს ზეწოლის მიზეზად სოფელ აბასთუმნის საჯარო სკოლის შენობის მესაკუთრე გენადი ენდელაძე მიაჩნია. გენადი ენდელაძე 7 პედაგოგის სკოლიდან გათავისუფლებას ითხოვს. დღეს ჩვენ სოფელ აბასთუმნის სკოლის ირგვლივ მიმდინარე მოვლენების შესახებ ვაგრძელებთ საუბარს და ჩვენი გადაცემის სტუმარი არის სოფელ აბასთუმნის საჯარო სკოლის მესაკუთრე და ბიზნესმენი გენადი ენდელაძე. მოგესალმებით. ბატონო გენადი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვიდრე მე თქვენთან დავიწყებდე საუბარს, ჩვენს მსმენელს და მაყურებელს უბრალოდ შევახსენებ, რომ ის შენობა, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, 90-იან წლებში იყო ყველკარაქის ქარხანა და ის გენადი ენდელაძემ შეისყიდა. ამის შემდეგ მოხდა ისე, რომ სკოლა უსასყიდლოდ დაუთმო სოფელ აბასთუმნის საჯარო სკოლას და აქ წლების განმავლობაში იყო სკოლა. მოგვიანებით ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების სათავეში ყოფნის დროს მას ეს საკუთრება ჩამოართვეს და ქართული ოცნების ხელისუფლების სათავეში მოსვლის შემდეგ მან შენობა სასამართლოს გადაწყვეტილებით დაიბრუნა. დღეს ჩვენ სწორედ ამის შესახებ და გენადი ენდელაძის, ესე ვთქვათ, პირობაზე ვისაუბრებთ. ბატონო გენადი, რა არის თქვენი პირობა? ამის შესახებ სამხრეთის კარიბჭე ბევრს წერდა, თუმცა ამჯერად უკვე გადაცემის ფორმატში გვაქვს ძალიან ბევრი შეკითხვა. ჯერ მივასალმები ყველა მსმენელს. ყველა მსმენელს მივასალმები. ეხლა რა არის, იცი? ჩემი ერთადერთი ის იყო, მე ძალიან მათ არ ვიყავი აგრესიულად დაუშვათ, რომ სკოლა არ ყოფილიყო და არცა ვარ, ახლაც არა ვარ, მე ახლაც არა ვარ აგრესიულად. ამას ქმნის თვითონ სკოლის პედაგოგები, ის პედაგოგები, რომლებმაც ხელი აწერეს, სანამ არ დამიჭირეს და აწუშვეს ეს ისა, ეს განცხადებები, ტყუილი განცხადებები, ისა, ისა. Ну, машин национальной партии დროს არ ქონდა პრობლემა, არ დაჭერის, არ გაშობის. ხო, და სანამ არ დააჭერიეს, არ არ მომეშვი. ჩა მომირიგდნენ ციხეში და ანუ თქვენ დაგიჭირეს, თქვენს მიმართ დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა, ოღონდ დაიწყოს სრულიად სხვა საქმეზე, ესე თქვა რაღაცა. დევნა არ დაიწყო. პირდაპირ რა მიყვანეს, რომელი მილებზე? ეს ხდება 2011 წელს. კი. ეხლა რა არის, იცი? მილების ეს ჩარტეს, რომ ვითომე ისა ზედნადები გავაყალბე. მე არ ზედნადებზე მქონია ხელი მოწერილი, არ ფულზე მქონია ხელი მოკიდებული. მე კრიშიდან ჩამომიყვანეს და ჯერ თუ იმგეს ფაქტი უნდოდათ, პირდაპირ გორიდან რაც წამოვიდა 15 და 10 ადამიანი წასაყვანად იქნებ სულ არ ვიყავ. თქვენ ახლა იხსენებთ იმ ფაქტს, რომ დამიჭირეს, როცა დაგაკავეს თქვენ და როგორც თქვენ ჩვენთან საუბარში ყოფდით, ამ დაკავების დროს დროებითი მოთავსების იზოლატორში გთხოვეს, რომ დაგეთმოთ შენობა, ის შენობა, რომელზეც მანამდე გედავებოდნენ. პირველ დღესვე შემოვიდა ჩემი ადვოკატი და მითხრა, რომ თუ სუდადაა საქმეთო და მე უკვე ვიცოდი, მაგრამ მე სკოლას კიდე არ ვიღებდი, რატო იცი, გულთან ახლოს, რომ ეს სკოლის გულს დამიჭირენ. იმიტომ არ ვიღებდი, რომ მე მეწერა ემაში ხელშეკრულებაში, სანამ სკოლა იარსებებს, ისო სკოლის შენობა იყოსო. ამის გულიზა ძალიან 100% არ ვიყავი დარწმუნებული, თუ ამაზე ხდებოდა. მაგრამ ისე მქონდა 70%, მქონდა მეტი არაფერი ის არ მქონდა. მე მთავრობასთან არავისთან დავა. ხოლო და სკოლა ის მარხი თათიაშვილი დავობდა ამაზე, პირდაპირ გამომიცხადა. მე უნდა დაგიჭირო, დავიჭირო ეს კაციო. პირდაპირ გამგებლის კაბინეტში. მარხი თათიაშვილი იმ პერიოდში იყო ადიგენის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსი და თქვენ მასადანაშაულებთ, რომ მას სურდა თქვენთვის ჩამოეთვლა. კი, პირდაპირ მარხი თათიაშვილმა გამოაცხადა და იქ იყო მარტო ჩვენ არ ვიყავით მე და გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე. იქ იყო კიდე სოფელ აბასთუმნის მაცხოვრებლები, ალბათ 7-8 კაცი, რომელიც უსმენდა და პირდაპირ გამოაცხადა, მე ეს კაცი უნდა დავიჭირო და უნდა წავართო სკოლაო. რა მიზანი ქონდა ბატონო გენადი მაშინდელ რესურს ცენტრის უფროს მარეხი დათიაშვილს თქვენს წინააღმდეგ? რა მიზანი, რა ამოძრავებდა? არ ვიცი. იმიტომ რომ თქვენ სკოლა ისეც ქონდა თუ სასყიდლო დათმობილი მაშინ იმ პერიოდში, როცა თქვენი ვიაზრით ცდილობდნენ, რომ შენობა ჩამოერთმიათ და როგორც თქვენ ამბობთ, ამავე მიზეზით დაგაკავეს.
როგორც თქვენაც ხატებთ ამას, რა მიზეზი, რა მიზანი ჰქონდა, რომ თქვენ თვით ჩამოიქმნია ეს შენობა? ჩემი მიზანი ახლა მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ახლა ამას დაფკიცებით ვერ ვიტყვი, მაგრამ მარეხი დათიაშვილს უნდა და აი 2007 წელში გავარდა ხმა, რომ სკოლები უნდა გამსხვილდესო. То есть, როგორც კომუნისტების დროს იყო, ვარხანში დადიოდა სოფელ აბასთუმისისა, ზოგი აბასთუმაში, მე მასში იყო ის უმცა შალავერსუ, ყველა ერთი მასში შემოდიოდა და დადიოდა. სამი კლასი იყო ყველა სოფელში, დანარჩენი დადიოდა იმაში. და უდეშის 2003 როარი ერთი მასში დადიოდნენ და ასე იყო რა თელ რაიონებში, ამის გამსხვისებ ხელახლა იყო ჩამოვარდა ლაბარაკი და იყო ასეთი ისა 2007 წელს თუ გახსოვთ, რომ სკოლები უნდა გამსხვილდესო. და ეს რა შეეძლებდა ხოლმე მარეხი დათიაშვილს? მარეხი დათიაშვილს თუ მე სკოლა ჩემს სახელზე დარჩებოდა, მარეხი დათიაშვილი იმას ვერ მიისაკუთრებდა. და თუ სკოლა გადავიდოდა მისი რესურს ცენტრის საკუთრებაში, მარეხი დათიაშვილი თუ ეს სამართლებდა და აითვისებდა, მარეხი დათიაშვილი დაშლიდა სკოლას, ისეთ კონტინენტი არ ყოფნიდა ამას აბასთუმის სკოლას, დაშლიდა და გოუშობდა ზოგ აბასთუმაში, ზოგ ვარხანში. ანუ სწორად ხვდები, თქვენ აცხადებთ იმას, რომ რეალურად მაშინდელ რესურს ცენტრის უფრო სურდა შენობა და უნდოდა რომ ეს შენობა მისი საკუთრება გამხდარიყო და ეს იყო ერთ-ერთი გზა შენობის მისი საკუთრებას. სხვა მიზეზი აქ არაფერი არ არის. კი ბატონო, ეს თქვენი მოსაზრება მარეხი დათიაშვილი აბსოლუტურად კატეგორიულად უარყოფს ამ კი, და რა თქმა უნდა უარყოფს, აბა ხო არ იტყვის ხო? დიახ, მაგრამ თუ უარყოფს, მე ასეთ კითხვას ვთქვი. თუ მარეხი დათიაშვილი ამას უარყოფს, რატო იწერებოდა განცხადებები ჩემზე და რატო სურდა მარეხი დათიაშვილს იმენა ეგ სკოლის შენობა რომ მომხდარიყო რესურს ცენტრის ბალანსზე? რატო სურდა? ხო იყო ხელშეკრულება დაწერილი და ეწერა შეით. სანამ სკოლა იარსებებს იყო სკოლის შენობა. მე არავითარი პრეტენზია 2011 წლიდა 2007 წლამდე ერთხელაც არ შემიხედია მე იმ სკოლაში. უბრალოდაც არ შემიხედია. და არ მიკითხია რა ხდება შეიძლება. თქვენია თქვენ და ქალბატონ მარეხის ამაზე საუბარი საერთოდ ამ თემაზე, მაშინ გულისხმობ იმ პერიოდში. რას ამბობდა ის თუ იმაზე თუ ამის შესახებ ის რომ იწერებოდა თქვენთან თქვენი საუბარი ეს რომ იწერებოდა რესურს ცენტრის და პედაგოგები ხელსაწერდა, ეს იამნათ ამბობდნენ პედაგოგების ზოგი, რომ შემოდის პირდაპირ რესურს ცენტრიდან ჩერეს კონსტანტინოვები და ეს ისა ხელშეკრულებები, ვინც ხელს არ მოაწერდა სამსახურ დატოვებდა, არა და სამსახურის გული და ყველა აწერდა ხელს და ეწერებოდა ზეთ პეტ კოლექტივი. წერდა პეტ კოლექტივი. დიახ, მე მინდა გკითხოთ ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი თემა, რომელიც სოფელ აბასთუმას უკავშირდება, ეხება სწორედ მარეხი დათიაშვილის შვილს, დათა დათაშვილს. დათა დათაშვილი სკოლის დირექტორმა ქეთევან ნებოლაშვილმა სამსახურიდან უკვე გაათავისუფლა, დაწერა ბრძანება, ნუ მართალია შემდეგ ეს ბრძანება სამეურვეო საბჭომ ბათილად ცნო, თუმცა ეს კიდე სხვა ამბავია. რამდენად არის ეს კავშირში თქვენს მოთხოვნასთან და არაფერში? მე არ მომითხოვია ჯერ დირექტორიზა და არც არავის არ მომითხოვია, რომ ის შვიდ ადამიანს, რომელსაც მე ვიძახი, ეს ჩემი გეგმა, მაგრამ მე აჯერ ფაქტიურად არავის წინ არ მომითხოვია, რომ ის შვიდი ადამიანი გეენთავისუფლებია. არც მომითხოვია. შვიდ ადამიანში არ შედის დათაშვილი პირდაპირ? აუცილებლად შედის. კი. კი, მე არ მალავ. შედის დათაშვილი და არის ის გვარები, რომელიც და არის დანარჩენი 6 პედაგოგი. ნუ გვარები მე ახლა არის იქ დემეტრაძე, იქ ვიღაც არის მეური. თეა დემეტრაძე? ალბათ, თეაქი არ ვიცი რა ქვია. აი ვიც დღესაც არის სვენებს. აი მე არ მქონდა ეს გეგმა. მაგრამ ვიც დღესაც არის სვენებს და დღეს სკოლის დირექტორს მიუთითებენ, რომ გენადი ენდელაძე სკოლაში ნუშლო, რატო უშობო? რატო უშობო და კიდე ხელმეორედ ის ბანდა, ნაციონალური ბანდა ვინც იყო და ხელახლა აგრძელებენ. აგრძელებენ აი ბრძოლას, უჩივლოთო, სადღა უნდა იჩივლონ?
ვერ გავიგე რაღაც შევი. აა ბატონგრელი, ის სახელები და გვარები, რომლებსაც თქვენ ასახელებთ, ამ სახელებს და გვარებს სამხრეთის კარიბჭე, ასე ვთქვათ, აშღერებს ბოლო პერიოდის განმავლობაში იმის გამო, რომ მათ სხვადასხვა მიზეზის გამო უჩივის დირექტორი. აა აქედან გამომდინარე ჩნდება კითხვა, რამდენად არის დირექტორის პრეტენზიები ამ პედაგოგების მისამართით თქვენთან კავშირში, იმიტომ რომ სწორედ თქვენც იგივე გვარებს ასახელებთ და ვისთანაც თქვენ გაქვთ პრეტენზია რეალურად, ქეთევა ნობოლაშვილი ამ ადამიანს უცებ შემდგომ საჩივრებს, უცხადებს საყვედურს და ასე შემდეგ. რამდენად არის კავშირში ეს ყველაფერი ერთმანეთთან? იყო ახლა უყურე. მე მაგალითად ქეთევა და ნობოლაშვილი ალბათ აი მან არის ბუღალტერი. არის კონსტანტინოვი. ბუღალტერი არის კონსტანტინოვი. მე მაგალითად არც არავინ მარიცის, არც მithქვია, მე არავისა. მე პირველ იმაში გეგმა ჩემი ხელი არ მეეწერება მანამდე, მე არ მაქვს უფლება ჩავერიო რესურს ცენტრისა და სკოლის ადმინისტრაციის კადრებში, ვინ დატოვო და მე მაგის უფლება არ მაქვს. მაგრამ აბა რას ნიშნავს თქვენი განცხადება, რომ შემი პედაგოგმა დატოვა სკოლა? ჩემი უფლება ერთი არ მოხდება ჩემსა და სკოლის შორის, რესურს ცენტრისა თუ მესამინისტროს შორის არ მოხდება არავითარი ხელშეკრულება, არ გაფორმდება და არ გადაეცემა სკოლა. პრობელობაში იქნება თუ იმაში სარგებლობაში. სარგებლობაში არ გადაეცემა მანამდე სანამ არ დატოვებენ ის ხალხი, ვინც ამპიციური ახლაც და იყო ადრეს ჩემს წინაშე დაჭერაზე და ახლა კიდე სკოლაში არ შეშობაზე. აი ზუსტად აი აქ გამოიწვია ამ შვიდი იმის პედაგოგის, მე უფლება არ მაქვს, მაგრამ ხელს არ მოვაწერ და არ გადავწე მე კანონიერად სკოლის შენობას და იმ მდებარეობას მანამდე, სანამ იმგენმა ჩემ საკუთრებაზე არ უნდა იარონ. ის ჩემი საკუთრება. არ მინდა რომ იარონ იმ ხალხმა, ვისაც ჩემი იქ ყოფნა არ უნდა. ბატონგენადი, გესმის რომ სამართლებრივი მფლობელი და მესაკუთრე ხართ თქვენთან ამ სკოლის. თუმცა ხო სკოლა არის ხალხე ორგანიზაცია და თქვენ ვიაცხადებთ რომ არ გაქვთ უფლება ჩაერიოთ მის საქმიანობაში და თუნდაც მიიღოთ გადაწყვეტილება ვინ უნდა დარჩეს სკოლაში სამუშაოდ ან ვინ არ უნდა დარჩეს, მაგრამ უბრალოდ რამდენად სამართლიანად მიგაჩნიათ თქვენ თქვენი მოთხოვნა იმ ფონზე, როცა თქვენც არაერთი, ასე ვთქვათ, თქვენი მენა თქვენიდან გამომდინარე უსამართლობა გაიარეთ ამ სკოლასთან კავშირში. მე რატომ მემაჩნია ჩემი თავი სამართლიანად, ახლა გეტყვი თქვენ. მე ვარ იმ სოფლის კვიდრი. მე იმ სოფელში ვცხოვრობ და მე მინდა სკოლა. მე მინდა სკოლაში იყოს მასწავლებლები, რომელიც ასწავლიან ბავშვებს. ის ბავშვებთან. მაგრამ ცუდად ასწავლიან ეს მასწავლებლები ბავშვებს, ბატონო, და ამაზე რეაგირება მაშინ სამინისტრომ უნდა მოახდინოს. არა, სამინისტროს ბევრჯერ მივწერე ჩვენ, რომ ეგ არ არის კომპეტიტური ის მასალებლები, რომლებსაც ეკუთვნის ბავშვებთან მისვლა და რატო? თქვენ ბატონო გენადი, თქვენ მიწერეთ სამინისტროს, რომელსაც არ არის ეს კადრები? აი მისი არა სამთავრობო რო ქონდა ჩვენ ისა. ერთულონება სამართლიანობის. აი მიწერეთ ბევრჯერ, მაგრამ არავინ პასუხი არ გაგვცა. ეს იყო თქვენ რის მიხედვით ადგენდით ამ პედაგოგების კომპეტენციას? პედაგოგები თვითონ შევიდნენ და საჩივრები იძვა და ის საჩივრებთან ერთად უგზავნიდით სამინისტრომ. არა, კოლეგები უჩიოდნენ ამას სამინისტროს. კი, ერთი მეორეს, აბა, ის ყველა კოლეგა კი არა, ზოგი კოლეგაც მართლა ცხვენია, რომ ის იმგენთან ასწავლის ბავშვს. მაგენი არის დაზანიატებული არასტავლებისათვის. არამედ სკოლა ვისია, ვის საართვან, ვინ შემოუსვან, ვინ გოუსვან და ვის გულისხმობთ ამ შვიდ პედაგოგს? აი რომელიც დღესაც აგზერებს ეს შვიდი პედაგოგი. როგორ ამ აი რა თუნდაც მოდი ესე დავსვათ კითხვა. ამ შვიდ პედაგოგს დღეს რა მიზანი უნდა ჰქონდეს თქვენს წინააღმდეგ იმოქმედოს? ან რატომ უნდა გამწვავონ საქმე თუნდაც იმოლოდინით, რომ შესაძლო ამ გამწვავებამ რეალურად სოფელში სკოლის არსებობა არარსებობის საკითხი დაახლოვოს? ეს არის შემორჩენილი ის ბანდა. მე მასალებს არ უძახე მაგას და სოფელში მე მაგალითად დავაყენებ ამ საკითხს. მალე დავაყენებ მე და საკითხს დააყენებ ბატონო. სოფლის მოსახლეობა უნდა მოვიწვიო მე. დავაყენო საკითხი, უყურებს, უყურა ხედავს ამას და
ერთი უნდა შევეკითხო ყველა, ვინც თავის ბოქს ატარებს ბაგენთან. უნდა შევეკითხო. არ ის ის ბოქსთან, ისენი ღირსი, იმ თავის ბოქს რო ასავლიე, რომელია? ეს რომ ასე არ იყოს და ასე რომ არ მიაჩნდეთ სოფელ აბასთუმაში მცხოვრებლებს, ან იმათ, ვინც იქ ატარებს ბავშვებს, ამაზე პროცესს თვითონ გამოხატავენ მშობლები. არ მიაჩნია. ეს კი ბატონო, ეს არის მშობლების მასწავლებლების. თქვენ სტორი ხართ. სამინისტროს კომპეტენცია. არ არის პრობლემა, არ არის პრობლემა და მაგას ჩვენ რო დავდგებით და დავაყენებთ საკითხს, მე კი არ დავავალე მიმხარდ, ისინი იტყვიენ იქ, არიენ თუ არ არიენ. რო არ არიენ, ყველა მაგას ამბობს. ბატონო გენადი, ესე იგი, რადგან ეს ადამიანები თქვენ გიპირისპირდებოდნენ ღიად და ახლაც როგორც თქვენ ამბობთ, ეს ადამიანები აცხადებენ, რომ წინააღმდეგი არიან, როგორც თქვენ სიტყვებს გავიმეორებ, თქვენი სკოლაში შეშვების, ეს გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, ამტკიცოთ, რომ ეს ადამიანები არ არიან კომპეტენტურები? ხარაშო, მე მაგნამდე ჯერ აქლამდე მიგეთყვით, აი აქლამდე. ეგ მასალებლები იყვნენ, რომელიც არცეთი ეს არ გოუცდენია სამართლო, რომ იდიოდა ამაზე წართმების დროს, არცეთი საჩივარი დღედაღამი ათენებდნენ მისი პოლიციის იმაზე, კიბეებზე. და მე ძალიან გთხოვთ, აი პროსტო მიაქციოთ ერთ ყურადღება, ვინ არის მასალებელი, რომელი კანონმდებელია და ვინ კითხავს მასალებს, სკოლა ვისია, ვის ეკუთვნის თუ რა ეკუთვნის, რომ ამხელა განცხადებებს რომ წერდნენ. ვინ არის მასალებს რა ეკითხება? მასალებელი ხო ისა როღებულობს იმას, ხელშეკრულებით მიდის თუ ასავლოს ბავშვს, ხო ასავლოს, მაგრამ შიდ მაგას ვალდებულებები აქვს ის, რომ ვისია სკოლა, რატოა სკოლა, ვის უნდა კონდეს საკუთრება თუ რა? ვინ კითხავს მასალებს? კითხავთ, თუ კითხავთ, ჩემი კითხე. აი სკოლასთან დაკავშირებით ბუნებრივია აქვთ უფლება მასწავლებლებმა გამოთქვან რაღაცა მოსაზრებები. საკუთრება ვისია? არა, საკუთრების საკითხი სამართლებრივად გაირკვა ეს და კი, მაგრამ დღეს თუ გაირკვა? ეს სასამართლომ გადაწყვიტა. კი ბატონო, მაგრამ სანამდე კიდე ჩემი ხო იყო, ადრეც ჩემი იყო. ეს 6-8 თვე არ იყო ჩემი, თუ ერთი წელი დაუშვათ რომ წამართვეს. თუ არა, მანამდე ხო იყო ჩემი. მაშინ ერთი ვინ კითხავდათ მასალებს, რა ვალდებულობა აქვს მასალებს, რომ იმან არ გიოს ვისია სკოლა და რატოა სკოლა და ან ვისი შემოსაშვებია თუ ვისი გასაშვებია? მასალებს ეკითხებათ? მასწავლებლები, ანუ თქვენ და ქალბატონი ქეთევანი, ბატონო გენადი, მოდი ესე ვთქვათ, ერთად მოქმედებთ ამ პედაგოგების წინააღმდეგ? არა. არა, არა. მე ქეთევანს უბრალოდ ამბობ, დაზე მე გუშინ პოლიციაში ვიყავ. და დემეტრაძის გვარები მაგალითად ემთხვევა იმას, რომ თქვენ სამ გვარებს ახელებთ და ის ბანდა, რომელიც დღეს არის შვენ, ადრე იყო და ახლა არის შვენებს, ემთხვევა, ცოდა განსხვავება იქნება. ეს უბრალოდ ამბობა, დამთხვევა არ არის, ეს არის ის ბანდა, შვიდია თუ შეიძლება 9 არის და ორი არჩა, შეიძლება 10-ია. ის ბანდა ვინც იყო, ის ბანდა მოქმედობს ადრე და ახლა. ის მე მქონდა პრეტენზია მაშია ამ ბანდაზე და დღეს თავი გამოაჩინა. ის არისო მაშინ ამ სკოლის პედაგოგი, დათადათაშვილი არისო მაშინ ამ სკოლის პედაგოგი. დათადათაშვილი თუ არისო პედაგოგი, დათადათაშვილი ხელფას ღებულობდა და შეიძლება არ დადიოდა თუ არა. ნახეთ თქვენ ძველი მიდან მოყოლებიდან, ეგ ხერფას ღებულობდა ჩილაშვილი, რომ იყო დირექტორი იმის დროს, ხერფას ღებულობდა, მაგრამ სკოლაში არ დადიოდა და მაინც ითვლებოდა პედაგოგად, ასე გამოდის. კი ბატონო, თქვენ აცხადებთ, რომ არ მოაწერთ ხელს სკოლის დოკუმენტზე, რომლის თანახმადაც შესაძლოა ესე იყოს მიჩნეული, რომ სკოლა სარგებლობაში გადაეცეს, დავუშვათ თქვენ საგანმანათლებლო რესურსებს, ან ჩვეულებრივ სოფელ აბასთუმის საჯარო სკოლას, იმ შემთხვევაში თუ ეს პედაგოგები იქნებიან იქ. ესეა, ხო ამას აცხადებთ თქვენ? აი ამ თქვენი პირობის გამო შესაძლოა, რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს საკითხი, გაიხსნება თუ არა სექტემბრიდან აქ ისევ სკოლა. მე კიდე მანამდე მინდა დაუსვა სამინისტროს, დაუსვა კითხვა. ძალიან ნუ მიაგდებენ ყურადღებას და ძალიან ნუ არიდებენ ზოგიერთები იქ თავს. და დაუსვა კითხვა. გაარკვიონ, არის ღირსები მაგენი მანდ.
სკოლის მასალებლება თუ არ აღირს, ჩამოიდე გარდა. რას პედაგოგს უნდა ქონდეს კომპეტენცია ასწავლოს ბავშვს, ან არ აქვს ამის კომპეტენცია? მე დღეს მოვედი ქალბატონო, ღირსებაზე ვლაპარაკობ. ქალბატონო, ერთი რაღაცა იცოდეთ, მე მოვედი დღეს აქ ინტერვიუს ასახებად, ხო? რო ინტერვიუ ჩამო მიიღო თქვენ. მე მაქვს დღეს ეს შევიდე უფლება, ის დაგინტრიო, ეს აგარტვა, ის მაქვს, მაგის უფლება. თქვენ ახლა ეს შეურაცხყოფის უფლება გაქვს ჩემზე? არა, არავის არავის შეურაცხყოფის უფლება არ აქვს. აი, ამიტომ რომ იმგენს ყველაფრის უფლება ქონდა და ყველაფრის უფლება. ანუ თქვენ ამბობთ რომ სამინისტრომ უნდა გამოარკვიოს ამასწავლებლების ღირსების საკითხი ამას გულის? და დაუცილებო ჩვენს, მე იგივე ერთ-ერთი მსოფლის მკვიდრი ვარ და მეც მაინტერესებს. მე მაგალითად მან სკოლაში ბავშვს არ მიუყვა და ბევრს არ მიყავდა, მაგრამ აი შესაძლებლობების გამო ნიდის ბოლო-ბოლო მიიყავთ. არის ხალხი. აბატერები განახლდება სექტემბერში აქ სასწავლო პროცესი. არის დამოკიდებულია, გამოკიდებულია რესურს ცენტრის დირექტორზე და სამინისტროზე და დირექტორზე. დირექტორს მე უთხარი გუშინ პირდაპირ. ანუ თუ გაათავისუფლებენ ამ შვიდ პედაგოგს სკოლაში, თუ რას? მაგაზე ჩვენ რა დამოკიდებულებაში რას გულისხმობ? ეს არის ჩემი გეგმა, მაგრამ ეს გეგმა შეიძლება შეცვალო. რა ვიცი, როგორ მოიქცევა? ის რას მткиცებული, რა იმას დამიდებენ, რა პირობებს დადებენ, რა ვიცი ახლა. მე სკოლა მიდის. აი, აცხადებდით რომ მე სკოლის შენობა, იმიტომ კი არ მინდა რომ ყველა იყოს სკოლა და ი ბანდამია რო შეთ არა. აი, თქვენ კირაზეც საუბრობდით, ბატონო გენადი, კირასთან დაკავშირებითაც საუბრობდით და ასახელებთ რომ დაახლოებით 3-4000 ლარი გადაგიხადოთ სამინისტრომ ყოველთვიურად იმ შემთხვევაში თუ აქ დარჩება სკოლა. ეს პირობა ისევ ძალაში. არა, აქ 3-4000 ეს მე ვთქვი რომ ღირებულობის ისა საერთოდ, მაგრამ რას გადაიხდია, რა შესაძლებლობა ეკრება, ამაზე ჩვენ პრეტენზიას ვერ წარმოვთქვათ ვერც მე, იმიტომ ეს ყველა მინდა რომ იყოს. მე მაგრამ ქირის შემთხვევაშიც ითხოვთ თქვენ იმას რომ ეს 7 პედაგოგი თუ 9 როგორც ბოლოს თქვით წავიდეს სკოლიდან? ეგ არის დამოკიდებული სამინისტროზე და ეგ არის დამოკიდებული რესურს ცენტრის დირექტორი სკოლის დირექტორი. მე გუშინ დირექტორს ასე უთხარი, თუ თქვენ თქო აი დღეს დათაშვილი განთავისუფლებულია სამსახურიდან, ხო? დიახ. რატო ძალაობს და რა უნდა იმ სკოლაში რომ მიდის? არის აღდგენილი? ეს საკითხი არის დირექციის და თვითონ დათაშვილის გასარკვევი. კი ბატონო, არა, ეს ჩემი საკითხია პირადად. დღეს რო დათაშვილმა ასე გააქნიოს სპიჩკა და მოუკიდოს იქ წეცხლი და ის ჩემი ქონება დაიწვეს, ვის ხოთ პასუხი? რას ამბობთო გენადი? დღეს დათაშვილმა რო შევიდეს სკოლაში, შედის. ეს დათაშვილმა კიდე ვიცარ უნდა გააკეთოს? კი ბატონო, ხო და არა, ჩვენ ერთი რა, სადვეძიო ჩვენ დასასჯელი, ვის მოვთხოვოთ პასუხი? ვის? თქვენი მითითებით გაათავისუფლა ქეთევანებულაშვილმა დათა დათაშვილი ბატონო? არ მინახია მე, თუ მე მაგი მწოდნოდეს, თუ ჩემთან არავითარ იმას დათაშვილზე მე პირიქით. დათაშვილმა და მე რო ვილაპარაკე ჭიშკარში, მე უთხარი შვილო, წადი, დაწყნარდი, ნუ იქაჩები, ნუ უდებთ დირექტორს ისეთ იმას რომ აი დირექტორს და აი ეს ბანდა რო ყავს, მე უთხარი შეაჭერე. არ გინდათ ეს ისე რომ გენადი ენდელაძე ნუ უშობ აქ სკოლაში, რატო უშობ, რატო არ უგზალავ? რო ეუნები თქო, აი მე შენ აგიგზალავ თქო, მე უთხარი, აი იმ ფეხს არ შეგაყოფიებ შიგნით. ის იმ შენობაში მუშაობს ბატონო გენადი, რა უფლები თავეკრძალავ? შენობა არ არის ჯერ მაგათი ქალბატონო, შენობაზე არ ამაქვს მე გადაცემული, ჩემთან არავითარი კონტრაქტი, არავითარი, ეს არის ჩემი საკუთრება, არ აქვს მაგას უფლება, ჯერ დაწერულ ხელშეკრულება, შემიტანდნენ, წაიღონ, არ არის პრობლემა. ასე უკანონოდ რაფერ ჩვენია ოღაცო, არ არის ეს არის უკანონობა. უხერ ხელშეკრულების გარეშე, გადაცემის მიღება ჩაბარების აქტის გარეშე უფლება არ აქვს მაგენ საწარმოუჩით არაფერი. ხვალ რაღაცა რომ მოხდეს, აგერ თუ არა და მე აგერ ვლაპარაკობ და დაიწერება და სამართალ დამცავება თვითონ გადახედოთ რომ აი ხვალ რაღაცა რომ მოხდეს, ბავშვ რაღაცა დაეცეს, არ რაღაცა ჩამეი, არ რაღაცა მოხდეს, მე დამიჭერენ, იმიტომ რომ მე მაგენი აქვს შეშობილი უკანონოდ.
უკან ეს არის უკანონობა ყველაფერი დენი თურამეს მოქმედა ვარ ყველაფერი უკანონობაში არა ხელშეკრულება ქალბატონო არ არის არაფერი გამიგეთ რა რა ეტაპზეა თუნდაც ეს მოლაპარაკებები ხელშეკრულების გაფორმებასთან დაკავშირებით ძალიან კაი ეს ესაუბრეთ ბატონო გენადი ასე ხო არ შეიძლება რომ უსასრულოდ გაგრძელდეს ხონდა განაცხადეს ეს შენსა და დირექტორ შენსა და დირექტორ შორის ძალიან შვიდად და ძალიან კარგად მიდის მოლაპარაკება ძალიან კარგად აქვს დირექტორს გადაცემული სამინისტროზე რესურსებს უყურა ჩაკენებულია საქმის კურსი და მიმდინარეობს ჩვენ შორის ჩარიგება რომ ნუ მინიმუმი მაგენი ახლა რო ვიზახეთ 3 და 4 ღირსო შეიძლება 3 და 4 არ გადაიხადონ და შესაძლებლობა 1000 კონდეს ნუ რა შესაძლებლობაც ექნება გადაიხდეს იმას მე პრეტენზია არ მექნება მაგრამ პრეტენზია მე იმაში მაქვს რომ ამ ხელშეკრულებას რომელიც დღეს მიმდინარეობს ჩვენ შორის შეთანხმებები სანამ ხელშეკრულება დაიწეროს და დაიდოს ხელშუშლის დათაშვილი ხელშუშლის ეს შვით როგორ უშლის ხელს ბატონო გენადი ენდელაძე არ შემოუშვა შეთო რას ქვია შემოუშვას კაცო მე ახლა თქვენ გესმით რომ ეს ჩემი საკუთრება ვისთან ამბობენ ამას რომ ვისთან და პირდაპირ მეც გამიცხადა კაცო იმ ბავშვმა რა გითხრათ ბოდიშიო მეო გითხრათ დათაშვილი არაბელი მე ბოდიშიო არაო კაცო მე წამოწდავ რაღაცა იმაზე შევყევით ერთი მეორე და მეტავ თქვიო დაზე ისიც აღიარა დედა ჩემო შენ რომ დაგიჭირესო ისო მასალებლებსო ხარი მიცავ მასალებლებს კი არ მიცავ ხარი კაცო იმ მასალებლებმა მიცა მაგრამ ხარ და დაავალა ეს ყველაფერი პირდა მე ვიცი ეგა ეს როგორც ხუთი თით ისე ვიცი და მე მაგას ახლა ანუ კატეგორიულად ვარ ყოფენ როგორც და მაგა რამდენი ძო მაგენმა აი ერთი რამია მაგენმა რამდენი გარგინა უარყო დღეს მიდის ხელშეკრულების ის ენდელაძის გენადი ენდელაძის ხსენება რატო უნდა იყოს სამასალებლებში და მასალებლებში რატო უნდა იყოს დღეს მიდის თუ არა და გადაამოწმეთ ხელში მე ხესა წერილი მივწერე დირექტორს რომ მას კი მომწერე რომ გამომდინარე იქიდან თქო რაც მოხდა თქო რაზე დამიჭირენე ეს ეს მოკიდე თხილი აიღე წაიკითხე თხილი მისი იმის გადაწყვეტილება რომ ეს იყო სპეციალურად დაჭერილი და სპეციალურად წამართვეს და ასეთ რაღაცა ხო და ესეთ რაღაცა მოხდა დამიბრუნეს ხო უკან ხო გამომდინარე იქიდან ოჯახი ამიჭიოკეს თუ რაც მოხდა არამა გამიწია თქო რომ სკოლა არ იყოს სოფელში მიწერე მე წერილი დირექტორს არ ვიცი რა დიახ მაგრამ თქვენი პირობაა რომ თუ სკოლა იქნება იქნება იმ პირობით რომ იქ ახალი არ არის არ მე პირობა არ ჩამიწერია ქალბატონო იქ არ წერია არაფერი არ დამიწერია მე რაც დავწერე აგერ გეუნებით დავწერე ერთი კიდე რომ არც იმისი სურვილი მაქვს თქო რომ სოფელს და სკოლას ნუ ქველმოქმედება გაუგზელო აღარა მაქვს იმის სურვილი დამაკარგიეს ამიციოგეს ოჯახი დამიწერილეს ასე აღარა მაქვს სურვილი გავაგზავნო და რა შესაძლებლობაც გექნება თუ როგორც არა არის ქირა გადამიხადეთ გადაიხადეთ ქირა ნუ ახლა ღირს მე შემეკითხენ ისე თვითონ რა ძალიან კარგად იცით რა თქვის გამოვიდა იქიდან 4-3-4000 და მე ვთქარი მე არ ვითხო თქო არა გვაქვს ჩვენ მაგდენიო და არც გთხოვთ მე უნდა მაგეთ რა შესაძლებლობაც გაქვთ აი ეს გადაიხადეთ ა ამის შემდეგ თქვენ შორის ან თქვენ და დირექტორს ან რესურს ცენტრს ან სამინისტროს წარმომადგენლებს შორის იყო საერთოდ რაიმე საუბარი მიიღეთ პასუხი ამ წერილზე პასუხი მიღებულია ჩემ მე არ მინიხ მე მივიღე დირექტორი და პასუხი დირექტორი სიტყვიერი არა კომპიუტერში მოგწერა არა შეთ კომპიუტერში პირდაპირ ამოვიღეთ იმის ისე რომ ეს წერილი წავიდა სამინისტროში სამინისტროს დაავალა ქონების მართვის თავის მაგალითად და ნუ ხდება რა მოლაპარაკება ნუ შეთანხმება ხდება მაგრამ მე ჯერ იმისა სამინისტროს და არც დირექტორის და არც იმისა ჯერ მე მაგენიზა არც წერილობი და არც იმითი რომ აი გვარები ჩამომესახელებია არ მიმართია რომ დაუშვათ ეს ხალხი განთავისუფლდეს და მერე და ჯერ არა როდის აპირებთ ამას? როდის ვაპირებ და სანამდე არ დააწყნარებენ მე უყურებ იმას პროცესს. მე სკოლა მინდას და მე მინდა რომ სკოლაში ნორმალურად მასალა. მაგრამ ფილიპირებიდან გამომდინარე ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება სკოლამ ფუნქციონირება განაგრძოს. რატო? რატო? მაშინ ახალი უნდა აშენდეს სოფელში. რატო?
ვისა მასი საქართველოსი 50 და 100ით საქვს ნაკირავები და უხდიენ 5000-ს 10000-ს თოში და მე 1000 ვერ გადამიხდიენ და 500 იბა დავუშვათ ფული არ არის პრობლემა და ქირაქს გთავაზობთ განათლების სამინისტრო დავუშვათ ეს იყოს 1000-1500 ლარი კი ბატონო თქვენი პირობა ისევ იქნება ის გასაგებეროს ჯერ წერილობით არ გიცნობებიეთ მაგრამ ისევ იქნება ის რომ ეს პედაგოგები გაუშვან და ქირით ამ შემთხვევაში გადასცემთ მე ეს გავაჟღერე აი გარეგნულად ვაჟღერებ რომ იქნება მოვიდნენ ჭკუაზე და არ მოდიენ ეგენ ჭკუაზე ვერ მოდიენ აი დაგვიკონკრეტეთ რა რომ ქირის შემთხვევაშიც იქნება იგივე პირობა თქვენი მხრიდან აუცილებლად აუცილებლად ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ ამოიწურა მომისმენთ ქირა სულ რო იყოს აი ქირა სულ არაფერი იყოს ეს პრეტენზია იქნება ეს ჩემ პრეტენზია არ იქნება მარტო და დაიმახსოვრეთ. ეს იქნება სოფლის პრეტენზია და ამას მე ხვალ ზეგ ვაპირებ, როცა იქნება მოვიწვიო მაგენთან ერთად სკოლის წესა და ყველა თავის სიტყვას იტყვის იქ. დიახ, თუმცა ალბათ განათლების სამინისტროს ჩართვა ამ საკითხში არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ბატონო გენადი, დიდი მადლობა რომ პასუხობდით ჩვენს შეკითხვებს. როგორც მოვისმინეთ და როგორც სკოლის მესაკუთრე აცხადებს, ფაქტობრივად სოფელ აბასთუმაში სკოლის არსებობა არ არსებობის საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. საინტერესოა რა რეაგირებას მოახდენს ამაზე განათლების სამინისტრო. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სოფელ აბასთუმის საჯარო სკოლის მესაკუთრე და ბიზნესმენი გენადი ენდელაძე. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, მადლობთ რომ გვისმენთ და მადლობთ რომ გვიყურეთ. ნახვამდის.